წიქარა. იყო და არა იყო რა, ღვთის უკეთესი რა იქნებოდა. იყო ერთი ცოლ-ქმარი და ჰყავდათ ერთი პატარა ბიჭი. დედმამა ბიჭს სამწყებსურში გზავნიდა და თვითონ მინდორში მუშაობდა. წლის სარჩოს შოვნაში სამივე ერთმანეთს ეხმარებოდა და ტკბილ და უსაყვედურო ლუკმას ჭამდნენ. მაგრამ ერთ უბედურ დღეს მათი ოჯახის სიმყუდროვე დაირღვა. დედა მოულოდნელად ავად გახდა და გარდაიცვალა. მამა შვილმა მიცვალებული წესისამებრ გამოიტირა და დაასაფლავა. წლისთავზე მამამ სხვა ცოლი მოიყვანა. დედინაცვალი ერთი ავიდა, კუდიანი დედაკაცი გამოდგა და გერს მოსვლის დღიდანვე მოსისხლემ ტრად მოეკიდა. ლანძღავდა, სცემდა და ცეცხლის კალოში აყენებდა. წავიდოდა თუ არა მამა მინდორში სამუშაოდ, იმავ წამს ლოგინში მიუხვდებოდა. ცემატყებით წამოაგდებდა და მშიერ მწყულასა და უსაგზლოს სამწყემსურში გააგდებდა. ბიჭს ნახირში ერთი წითელი ხარი ერია. ხარს სახელად წიქარა ერქვა. ხარი გრძნეული იყო და ბიჭის გასაჭირს კარგად ხედავდა. რქიდან ღალას იღებდა და მშიერ ბიჭს იმით ასაზრდოებდა. ბიჭსაც ძალიან უყვარდა თავისი უტყვი მეგობარი. ნოყიერ ბალახს უზიდავდა, აბანავებდა და ჩრდილში ასვენებდა. დედინაცვალმა შეიტყო ხარისა და ბიჭის მეგობრობის ამბავი და უარესად გაანჩხლდა. მიხვდა, რომ გერთან ვერაფერს გახდებოდა, სანამ მას გვერდით წიქარა ჰყავდა. და ხარის თავიდან მოშორება გადაწყვიტა. მოიავანტყოფა თავი. ლოგინში ჩაწვა და ქმარს კნესა გმინვით დახვდა. კუდაები და მიშველეო. რა მოგარჩენს? კითხა ქმარმა. წიქარას გულღვიძლის მეტი არაფერი მიშველის, უთხრა ცოლმა. თუ დაკლავ, გულღვიძს ამოაცლი და მაჭმევ, მორჩები, თუ არა და მოკვდები. დაღონდა კაცი ძალიან. აბა ვისე მეტება თავისი მარჩენალი დასაკლავად, მაგრამ რა უნდა ექნა? როცა ცოლი ლოგინიდან აღარდგებოდა და კნესა გმინვას უფრო უმატებდა. ჩანდაბას, რაც იქნება იქნებაო, თქვა კაცმა, გადმოიღო დიდი დანა და დაუწყო ლესვა. ბიჭმა ეს დაინახა და მამას კითხა. მამი, რა გინდა ეგ დანა, რა დალესაო? წიქარა უნდა დავკლა, ამოიოხრა მამა. ბიჭ თავზარი დაეცა. მაშინვე ბაქში შევარდა. მოეხვია წიქარას ყელზე და ხმამაღლა აქვითინდა. რატომ ტირი ჩემო პატარა მეგობარო? კითხა წიქარა. მამა ჩემი დაკვლას გიპირებს და იმიტომ, მიუგო ბიჭმა. მაშინ უღააყოვნებ, უთხრა წიქარამ. ახლავე აიღე ერთი სალესავი, ერთი სავარცხელი, ერთი მათარა წყალი, შემაჯექ ზურგზე და გავიქცეთ. შევარდა ბიჭი შინ, გამოიტანა ყველაფერი და მივიდა ისევ წიქარასთან. წიქარამ შეისვა ზურგზე და გააქროლა. მამამ დანა გალესა, მაგრამ ბაქში წიქარა აღარ დახვდა. აღარც ბიჭი ჩანდა სადმე. თითქოს ეძება, მაგრამ ბიჭისა და წიქარას ასავალ დასავლისა ვერაფერი გაიგო. შევიდა შინ და ლოგინში წოლიარე ცოლს უთხრა. დანა მზადა მაქვს, მაგრამ წიქარა აღარსა დაჩანს და ბიჭის დაკარგულაო. დედინაცვალი კუდიანი იყო და ყველაფერს მიხვდა. მაშინვე ლოგინიდან წამოხდა და კარში გავარდა. მზისკენ ზურგ შექცევით დადგა. სამჯერ უკუღმა გადაიწერა პირჯვარი და რაღაც ჩაიბუტბუტა. ერთი ჯადოქარი ტახი ყავდა და იმას მოუხმო. ტახი ქშენითა და კბილების ლესვით მოვარდა და ჰკითხა. რას მიბრძანებ? რით გემსახუროთ? ახლავე გაქანდი, უთხრა დედინაცვალმა. დაეწიე წიქარას და გულღვიძლი ამოაცალე. სიტყვა გრძელია, საქმე მოკლე, თქვა ტახმა, გაჰკრა ეშვი-ეშვ და გაეკიდა წიქარასა და ბიჭს. მირფის წიქარა,
მიარბენინებს პატარა მეგობარს და უკან ეშვებდალესილი ტახი მისდევს. ეტყვის წიქარა ბიჭს: აბა მიიხედე, უკან ხომ არაფერი მოჩანს? მოიხედა ბიჭმა და წიქარას უთხრა: შორს, ბუზის ტოლად რაღაც მოჩანს. ეგ ტახია, უთხრა წიქარა. სიკვდილი გვიახლოვდება, გადაღვარე მათარა. გადაღვარა ბიჭმა მათარა და გაჩნდა საშინელი ზღვა. ღელავს ზღვა, თისოდენა ტალღები იფარავს და ყველაფერს წალეკვას უქადის. მაგრამ ტახი არ ადაგდებს ტალღების ცემას, მიაპობს სვირთებს და მიცურავს. ცურვაში საკმაოდ რო გავიდა. ამხრის მანძილზე წიქარამ და ბიჭმა კარგა გრძელი მანძილი გაირბინეს, მაგრამ ტახი მაინც წამოეწიათ. კიდე უთხრა წიქარამ ბიჭს: უკან მიიხედე, ხომ არაფერი მოჩანს? ბუზის ტოლად რაღაც მოჩანს, უთხრა ბიჭმა. ისევ წამოგვეწია ეგ წყეული, თქვა წიქარამ და ბიჭს უთხრა: სავარცხელი გადააგდე. გადააგდო ბიჭმა სავარცხელი და უცბად ისეთი ხშირი ტყე აიყარა, რომ შიგ თაგვიც ვერ გაძვრება. კაფავს ტახი ტყეს ეშვებით, აწვენს ხეს ხეზე და მიიწევს წინ. როგორც იქნა, გაკაფა ტყე, გავიდა ნაპირში და უფრო გაშმაგებით გაეკიდა. წიქარა სულ სარითქვამს, მიქრის და მიაქროლებს ბიჭს. კარგა მანძილი რომ გაირბინა, კიდე უთხრა ბიჭს: მიიხედე უკან, ხომ არ გამოჩნდა ის ჯადო ქარი? ბიჭმა მიიხედა და შორს ისევ ბუზის ტოლა წერტილი დაინახა. წიქარა მოთხრა: სალესავი გადააგდეო. გადააგდო ბიჭმა სალესავი და აღიმართა პიტალო მიუწვდომელი კლდე. მიადგა ღორი ამ კლდეს და დაიწყო საფეხურების გამოჭრა. ჭრის ტახი საფეხურებს, გააქვს ეშვებს ხრჭიალი და მიიწევს ზევით. გაჭრა უკანასკნელი საფეხურიც. ის არის უნდა გადავიდეს კლდეს, რომ უცებ ფეხი დაუწყლდა და უფსკლუში ჩაილეწა. გადარჩენილი ბიჭი და წიქარა გავიდნენ ერთ დილ ტრიალ მინდორზე. მინდორში ერთი ისეთი მაღალი ალვის ხე იდგა, რომ კაცი თვალს ვერ შეაწუდებდა. შესვა ბიჭი წიქარამ ხეზე, მისცა სალამური, ერთი სალხინო, მეორე სამწუხარო და უთხრა: მე ახლა საძოვარზე წავალ და თავს იმით ვირჩენ, შენ კი სალხინო სალამური დაუკარი და სასმელ საჭმელი უულევად გექნება, ხოლო თუ რამე გაგიჭირდეს, მაშინ სამწუხარო სალამური დაუკარი და იმავ წამს შენთან გავჩდები. გამოითხოვა წიქარა ბიჭს და წავიდა. დარჩა ბიჭი ალვის ხეზე, დაუკრავს სალხინო სალამურს და მთელი მიდამო აცეკვდება. ხეები, ბუჩქები, ბალახი ყველა ერთნაირად ამღერდება და ბიჭს ნაირნაირი საჭმელებით გაწყობილი სუფრა გაეშლება. ცხოვრობს ასე ბიჭი უდარდელად და ლაღად. მაგრამ საუბედუროდ ხინსა და გართობას ხიფათიც განუშევრებლად თანახლავს. ერთხელ ერთმა მეცხვარემ მინდორში ცხვარი შემორეკა. გაიგონა სალამურის ხმა და ძალიან მოეწონა. მიყვა ხმას, მიყვა და ალვის ხეს მიადგა. შეხედა მაღლა და დაინახა: ბიჭი სალამურს უკრავს და თან ნუგბარ-ნუგბარ საჭმელს შეექცევა. სალამურის ხმაზე ჭრელ-ჭრელი ჩიტონებისა და პეპლების გუნდი თავს დასტრიალებს. მეცხვარეს შურით აევსო გული. სალამურის ხელში ჩაგდება მოინდომავ და ბიჭს ასწახა: ჩამოდი ერთი ძირს და მაჩვენე შენი სალამური, მინდა გავიგო რისგან არის გაკეთებული. ბიჭმა ჯერ ჩასვლა დააპირა, მაგრამ უცბად წიქარას ნათქვამი გაახსენდა: არამც და არამც ძირს არ ჩახვიდე და არც სალამური ვინმე საჩვენოო. და მეცხვარეს ჩამოსწახა: ვერც ჩამოვალ და ვერც სალამურს გაჩვენებ. მეცხვარეს უფრო გაუძლიერდა შური: შენ თუ ინი ვერ გიყო, რაღა კაცი ვყოფილვარო. ჩაილაპარაკა ჩუმად და ხელმწიფესთან წავიდა. შევიდა სასახლეში და მოახსენა: დიდებულო ხელმწიფეო, თქვენ სამფლობელოში ამა და ამ ადგილას ალვის ხეზე ერთი ბიჭი ზის და
ისეთი სალამბური აქვს, რომ იმის ხმაზე მთელი ტყე, ბალახი და ნადირ ფრინველი ცეკვავს. ვინ მისცა ნება, რომ თქვენს დაუკითხავად ასეთ ჯადო საქმეს აკეთებს? ის ხელმწიფე დიდი ვერაგი კაცი იყო და მხინსა და მხიარულებას ვერ იტანდა. მაშინვე დაიბარა ნაზირ ვეზირები და უბრძანა: წადიდა ის ბიჭი თავის სალამურიანად აქ მომგვარედ, უჩვენებ როგორ უნდა უნებართვოდ სალამურის დაკვრაო. წავიდნენ ნაზირ ვეზირები, მიადგნენ ალვის ხეს, მაგრამ ბიჭმა მათაც უარი უთხრა, არ ჩამოვალო. რა ქნან ვეზირებმა? ზედ ვერავლენ, ხე გლუვია და ხელის მოსაჭიდი არაფერი აქვს. მოჭრან კიდევ და ბიჭი დაიღუპება. დაბრუნდნენ უკან ხელცარიელები და ხელმწიფეს უთხრეს: იმ ბიჭის ცოცხლად შეპყრობა ყოველად შეუძლებელიაო. ხელმწიფე უფრო განრისხდა და თქვა: ვინც იმ ბიჭს ალვის ხიდან ჩამოსვავს და სასახლეში მომიყვანს, დიდძალ ოქრო ვერცხს ვაჩუქებ. გაიგო ეს ერთმა გუდიანმა დედაბერმა. მივიდა ხელმწიფესთან და უთხრა: დიდო ხელმწიფეო, იმ ბიჭს მე მოგიყვანთ, ოღონდ თქვენ ერთი თხა და ერთი სადგისი მიბოძეთ. აბა, ერთი თხა და ერთი სადგისი ხელმწიფეს რა გაუხდებოდა? მისცა მაშინვე და გაგზავნა. წაიყვანა დედაბერმა თხა და მიიყვანა ალვის ხის ძირას. ბიჭს აინუშნიაც არ მოსდის, ზის ალვის ხეზე, უკრავს სალხინო სალამურს და თავზე პეპლებისა და ჩიტების გუნდი დაფარფატებს. დედაბერმა ამოიღო სადგისი და დაუწყო თხას ჩხვრეტა. გააბა თხამ ბღავილი, გაიგონა ბიჭმა თხის კიკინი და დედაბერს ჩამოსწახა: რა შვები ბებიაო, მაგ თხას რა დაჩხავლებ? დაკვლა მინდა შვილო და ვერ მომიხერხებია. დედა შვილობას მიყავის იკეთე, ცოტა ხანს ჩამოდი, ეს თხა დამიკალი და ისე ვადი. გაბრიყდა ბიჭი, იფიქრა: ამ დედაბერს რაღალატი უნდა ედოს გულშიო და ძირს ჩამოვიდა. საბედნიეროდ სალამურები ხეზე დატოვა. დაუკლა დედაბერს თხა და ის იყო ისევ ხეზე უნდა ასულიყო, რომ დედაბერმა ცილქუშისა შეულოცა და დააძინა. მერე აიყვანა მძინარე ხელში და მიგვარა ხელმწიფეს. ხელმწიფემ ბრძანა: ახლავე 9 კლიტულში დაამწყვდიოთო და კარის კაცებმაც ბიჭს 9 კლიტულში უკრეს თავი. როდის-როდის გამოიღვიძა ბიჭს და ხედავს, დატყვევებულია. მოაგონდა ყველაფერი, მიხვდა, რომ ეს საქმე დედაბერმა მოუწყო და წარე დატირდა. ტირილით რომ გული იჯერა, კინის რიკულებიან ფანჯარასთან დაჯდა და ლაჟვარდოვან ცას მიაშტერდა. ამ დროს ცაზე ყვავმა გადაიფრინა, დაინახა ბიჭმა და აძახა: ყვავო, ყვავო, შენსა მზესა, შენი წყვილი შვილის მზესა, მინდორში რომ ალვის ხე დგას, ლაჟვარდ ცას რომ უწვდეს წვერსა, იქ სალამურები დამრჩა, გზას არა გთხოვ შორს და ძნელსა, წადი და აქ მომიტანე, დავიფიცავ შენსა მზესა. გახსოვს, მე რომ ლეშზე ვიჯექი და შენ ქვების როლა დამიწყე? ჩამოსჩხავლა მაღლიდან ყვავმა და გაფრინდა. ბიჭს თავისი დანაშაული მოაგონდა და მწარედ ინანა. გავიდა ცოტა ხანი და ცაში ახლა ბეღურა გამოჩნდა. შეხედა ბიჭმა და აძახა: ჩიტო, ჩიტო, შენსა მზესა, შენი წყვილი შვილის მზესა, მინდორში რომ ალვის ხე დგას, ლაჟვარდ ცას რომ აწვდეს წვერსა, იქ სალამურები დამრჩა, გზას არა გთხოვ შორსა ძნელსა, წადი და აქ მომიტანე, დავიფიცავ შენსა მზესა. გახსოვს, შენ რომ მახეს მიკებდი და ბუდეს მიშლიდი, ახლა აღარც მეგიშველი. ჩამოუჟღურტულა ბეღურამ და გაფრინდა ისიც თავის გზით. ბიჭს ეს დანაშაულიც მოაგონდა და უფრო მწარედ ინანა. მერე შეხედა ზეცას და დაიფიცა: თუ აქედან მშვიდობით გადავრჩი, ნადი ფრინველთა მოთქმას ჩემ დღეში
აღარაფერს დაუშავებო. ამ დროს ჩამოიფრინა მერცხალმა. ბიჭმა ხელები მუდარით გაიშვირა და შესტირა. საით მიფრინაო მეცხალო, გულთეთრო, სუბუკ ფრთიანო, მინდორში იციალვის ხე, ცივნი წყარონიც დიანო, პეპლები ციქას ხდებიან, ტურფად ჭელფრთებს აშლიანო, შეიყრებიან ჩიტები, სიმღერით დატკბებიანო, წიქარაც იმათთან მოვა, იქ დაინახავ ხთიანო, სალამურები ციქარის, უჩემოდ დალპებიანო, გაფრინდი აქ მომიტანე, თითხანს არ დამიგვიანო. მერცხალმა უთხრა, შენგან მეც ბევრჯერ მახსოვს წყენა, მაგრამ რაკი მოინანიე და ფიცი დადე, რომ ნადირ ფრინველთ ამიერიდან აღარაფერს დაუშავებ, მეც გაპატიებ და სალამურებსაც მოგიტანო. გაფრინდა მერცხალი და სალამურები მოუტანა. ბიჭი ცას ეწია სიხარულით, თვალებიდან ცრემლიც კი გადმოსცვივდა. მერცხალს გუმხურვალე მადლობა გადაუხადა და საჭირვარამო სალამურს ჩააფერა. გაიგონა წიქარამ საჭირვარამო სალამურის ხმა და მაშინვე ბიჭის დასახმარებლად გაეშურა. გააფთრებული ეცა ცხრა კლიტულს და დაუწყო რქებით მტრევა. რვა კარი უნებლად შეამტვრია, მეცხრე კარზე კი ცალი რქა მოსწყდა. დაღონდა წიქარა, დაღონდა უფრო იმიტომ, რომ ცალი რქით კარებს ვეღარ შეამტვრევდა და მეგობარს ვეღარ გამოიხსნიდა. უცბად საძირკველიდან დედოფალა გამოძვრა და წიქარას უთხრა: რქა რომ გაგიმთელო, შენს ლეშს ხომ მაჭმევ? ოღონდ რქა გამიმთელე, ჩემი პატარა მეგობარი გამომახსნევინე და მერე რაც გინდა ის მიყავ. გაიქცა დედოფალა, მოიტანა რაღაც ბალახი, მიუს მოუსვა წიქარას ფოტეხიურ რქაზე და გაუმთელა. წიქარა დაეძგერა მეცხრე კარს და შელეწა, შევარდა ბიჭთან, შეისვა ზურგზე და გააქროლა. მივიდნენ ბიჭი და წიქარა ისევ ალვის ხესთან და დიდი ხნის ნახევებმა დაიწყეს ხვევნა და ალერსი. სად იყო და სად არა, დედოფალაც იქ გაჩნდა და წიქარას უთხრა: ხომ შეკისრულე დანაპირები, ახლა შენი ჯერია, მოემზადე, უნდა დაკლა და შეგჭავო. წიქარამ ისერი მორჩილად გადაუგდო და უპასუხა: მართალი ხარ, აჰა ჩემი კისერი და შენი ხმალი, დამკალი და შემჭამე. ბიჭს ტირილი აუტყდა, დაიჩოქა და დედოფალას შეეხვეწა. ოღონ წიქარას ნურაფერს ავნებდა, ისევ მემომკალი: კარგით, რახან ასე გინდათ, შენ მოკლავ, ჩემთვის სულ ერთია, უთხრა დედოფალამ და ბიჭს დაკვლა დააუპირა. ახლა წიქარამ შესტირა: განა იმიტომ გამოვიხსენით ყოვებიდან, რომ ახლა სასიკვდილოდ გავიმეტო, პირობა მემოგეცი და მოკვლითაც მე უნდა მომკლა. დედოფალამ უყურა უყურა და ბოლოს უთხრა: არა, თქვენ ისეთი მეგობრები ყოფილხართ, რომ თქვენი გაყრა არასგზით არ შეიძლება. იცოცხლეთ მარად და ერთი მეორე გაახარეთ. მერე თავი დაუკრა და გაუჩინარდა. გაიხარეს მეგობრებმა. წიქარამ ბიჭი ზურგზე შეისვა და გააქროლა სხვა ადგილას, სადაც არც შურიანი მეცხვარე იყოს და არც ბოროტი ხელმწიფე. შესვა იქაც ალვის ხეზე, მისცა სალამურები და თვითონ ისევ საბალახოდ წავიდა. ბიჭი ახლაც ამ ალვის ხეზე ზის, უკრავს სალხინო სალამურს და თვითონაც ხარობს და ნადირ ფრინველსაც ახარებს. ხოლო როცა წიქარას ნახვა მოუნდება, დაუკრავს საჭირო არამო სალამურს და წიქარაც უმალ იქ გაჩნდება. ეხვევიან ერთმანეთს, კოცნიერ და ღმერთს მადლობას წირავენ, რომ ბოროტ ადამიანებს სამუდამოდ მოშორდნენ. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.